მოგესალმებით, თითოეულ თქვენთაგან სულმოსი მადლობა იმის, რომ გამოწერეთ გაქრთ ჩემი არხი, იმის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგეცნობთ, მე ვარ კატო. შეგახსენებთ, რომ ნოემბერი მობრძანდება, შესაბამისად აქციების პერიოდიც იწყება და აქციები ძალაშია, შეგიძლიათ პირად სვეტყომენებაში მომწეროთ და მიიღოთ ფასდაკლება თქვენთვის სასურველ მომსახურებაზე, ესე ვთქვათ. ახლა კი მინდა გავაკეთოთ ესეთი გაშლა. არის თუ არა ამ კონკრეტულ პერიოდში თქვენზე რაიმე ნეგატიური ზემოქმედება. და ვნახოთ, არის თუ არა რაიმე ნეგატიური ზემოქმედება თქვენთან მიმართებაში. მოდით ვარიანტებს გავაკეთებ, რომ ერთი ვარიანტი არ იქნება სამართლიანი ყველასთვის. ამიტომ გავაკეთოთ ვარიანტებად და ვნახოთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მოდით მესამეც იყოს. მესამე ვარიანტი არის თუ არა და მოდით გამოვიყენებ უფრო მარტივად, რომ დაინახოთ და ასაქმელი იყოს. ესეთი ვარდისფერი სპილო პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი სერი და მესამე ვარიანტი რაღაცა მოთეთრო სპილო. ნახოთ, ჩაიფიქრეთ, არის თუ არა ნეგატივი ამ ეტაპზე თქვენზე. იმედია ჩაიფიქრეთ, მე დავიწყებ. გავწევ მესამე ვარიანტს, გავწევ მეორე ვარიანტს და პირველი ვარიანტი ვინც ერჩეთ, ესეთი სპილო, ვარდისფერი სპილო. ნახოთ, არის თუ არა თქვენზე კონკრეტული ნეგატიური ზემოქმედება. მცდელობები არის, მოდით ესე გეტყვით პირდაპირ, მცდელობები არის თქვენზე რაღაცა განხორციელონ ნეგატიური ზემოქმედება, აღონთ, ეს არ არის მარტო მაინდა-მაინც ვიღაცა სადღაც დადიოდეს, არა, უბრალოდ თვალის მომენტი, უბრალოდ რაღაცა სურვილის მომენტი, ხო? მცდელობები არის, თუმცა მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენ გააქვთ რაღაც ესეთი დამცავი, რითაც ესე ვთქვათ, იცავთ თავს. როდესაც მოდის თქვენსკენ რაღაცა ნეგატივი, თითქოს ამ ნეგატივს ძალიან მარტივად ისხლიტავთ, ხო? მე ესე ვიტყოდი, რომ აქ შეიძლება იყოს რაღაცა განსაკუთრებით ყელსაბამთან მიმართებაში, რაღაც გულთან მიმართებაში, ხო, რაღაცა საკიდი იყოს, ან რაღაცა ბროში იყოს, ანუ არის ისეთი რამ, რაც ძალიან კარგად გიცავთ, რომელიც არის თქვენთვის კარგი დამცავი. შეიძლება ითქვას, რომ ეს რაღაცა ნახეთ როგორი მომენტი არის, რაღაცა ესეთი კოლონივით არის, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის თქვენი წინაპრებიდან აჩუქარი მდგომარეობა, რატომღაც ესე მომდის, რომ თითქოს რაღაცა არის ისეთი რამ, რომელიც წინაპრებისგან გხვდათ წილად და ეს არის თქვენი დამცავი, ხო, როდესაც თქვენს მიმართ რაღაცა ნეგატივს ცდილობენ, რაღაცა ეს აქტიურდება და ყოველთვის ცდილობს, რომ აისხლიტოს ეს ყველაფერი, ხო? კი, ეს არის თქვენი რაღაცა საგვარეულო ნივთი შეიძლება ითქვას, ან თქვენი რაღაცა ვიღაც შეიძლება უბრალოდ ჯვრის მომენტიც იყოს და რაღაცა აშკარად აქ თუ არ ატარებთ ჯვარს, თქვათ, ხა ყველა სხვადასხვა რელიგია აქვს, ხო, ანუ არ ვიცი ხა ვინ როგორნაირად, მაგრამ ესე ვიტყოდი, რომ ვინც მართლმადიდებელი ქრისტიანია, კარგი იქნება თუ ატარებთ ჯვარს მაინც, იმიტომ რომ ეს არის თქვენი ძალიან დიდი დამცავი, რომელიც
დაგიცავთ ყველა იმ ნეგატივისგან, რომელსაც თქვენსკენ გამოვიდა. თუ აი მაგალითად ხო არის ესეთი მდგომარეობა ხოლმე, როდესაც რამდენჯერაც გაიკეთებთ ჯვარს, იმდენჯერ ჩამოგწყდება, თან დაიკარგება და ბოლოს თქვით, რომ მოდი ეს რო არ დამეკარგოს ჩემი ნათლობის ჯვარი, მე დავდებ ხა ამას სახლში და საერთოდ არ გავიკეთებ, ხო? მაგრამ მე გეტყვით, რომ აქ ეცადეთ, რომ რაღაცა ყოველთვის გქონდეთ, ну ჯვარი თუ არ იქნება ხა ვიღაცისთვის ყველასთვის ჯვარი ხო არ არის. ანუ ის რაღაცა ყელსაბამის ფაქტორი ატაროთ, რაღაცანაირად ესე ვიტყოდი გულის ჩაკრასთან ახლოს, რომელიც ყოველთვის დაგიცავთ, იმიტომ რომ თქვენზე ცდილობები არის, მაგრამ ამ ეტაპზე რაღაცნაირად ჯერჯერობით ვერ მოდის თქვენამდე, ანუ ჯერჯერობით არის ის მომენტი, როდესაც დამცავი, რა ვიცი, ანუ შეიძლება ენერგეტიკაც ახერხებს რაღაცა დაიცვას, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, რომ ეცადეთ, რომ შეიძლება მალე მოახერხოთ ის დამცავის გაკეთება, რომელიც დაიცავს თქვენს ენერგიებს, ხო, დაიცავს თქვენს ენერგიებს იმ დარტყმებისგან, რომელსაც გაყენებთ. მოგეთ ესეთი პირველი ვარიანტი, გადავდოთ თქვენთან ცდილობები არის, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით დაცვა მუშაობს. შესაძლებელია ვიღაცამ უბრალოდ წმენდებიც ჩატარებული და დაცვა გაქვთ დაყენებული და თქვათ ესეც მუშაობს, ხო, ყოველ შემთხვევაში არის ცდილობა და ყოველთვის ეცადეთ, რომ რაღაცა გქონდეთ ისეთი ნივთი, ან უბრალოდ რა ვიცი, ხა ვიცი რა, როგორ ვქნათ, რომელიც მოახერხებს თქვენს დაცვას. მეორე ვარიანტი, ვინც ისეთი სერის პილვაირჩია, მეორე ვარიანტი არის თუ არა თქვენს ნეგატიურის ზემოქმედება. მეორე ვარიანტზე მე ესე ვიტყვით, რომ არის ნეგატიური ზემოქმედება და აქ არის კონკრეტული მამაკაცთან მიმართებაში. ანუ აქ არის კონკრეტული მამაკაცისგან. გაგიკვირდებათ, რომ მამაკაცი რატო, ხო? მაგრამ სამწუხაროდ აქ არის ისეთი ეს არის შეიძლება მამაკაცი, რომელთანაც დაშორებული ხართ, რომელთანაც კომუნიკაცია არ გაქვთ. შეიძლება ეს ნათესავიც იყოს, ხვდებით, ანუ ეს არ არის მაინც პარტნიორის მდგომარეობა. ეს შეიძლება იყოს თქვენი ნათესავი, რა ვიცი, ბიძაშვილი, მამიდაშვილი, დეიდაშვილი, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში კონკრეტული მამაკაცი, რომელიც არის საკმაოდ ხისტი. მე ესე ვიტყოდი, რომ შეიძლება გაგიკვირდებათ ახლა რასაც ვიტყვი, მაგრამ რაღაც კავშირი გქონდეს რელიგიასთან. აი იცით როგორ ადამიანია, აი ის ვერ გააკეთებდა. ანუ ეს არ იკადრებდა, რო იტყვით, ხვდებით? აი კონკრეტულად ეს არ არსებული, აი თავს დავდებ, რომ ეს ადამიანი არ იკადრებდა აი ეს მდგომარეობა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ადამიანი თქვენზე აკეთებს ნეგატიურ ზემოქმედებას, კონკრეტულად აკეთებს იმ მდგომარეობას, რომ თქვენ ვერ შეძლოთ გამოსვლა რაღაცა გარკვეული მდგომარეობიდან, ნახეთ, ციკლური მდგომარეობიდან. როდესაც ერთ წრეზე ტრიალებთ, ხო, რაღაცა თითქოს ამოხვედით სიტუაციიდან, თითქოს გამოხვედით მდგომარეობიდან, მაგრამ იგივე მდგომარეობაში შედიხართ, იგივე რაღაცა სიტუაციები ხდება. აქ კონკრეტული ადამიანი საქმიანობს თუ უყეთავს თუ რას აკეთებს, ახლა ეგ უკვე სხვა მომენტია, მაგრამ აკეთებს თქვენზე ნეგატიურ ზემოქმედებას და სამწუხაროდ მეორე ვარიანტის წარმომადგენლები ხართ ნეგატიური ზემოქმედების ქვეშ, კონკრეტული მამაკაცისგან, კონკრეტულად ისეთი მამაკაცისგან, რომელთანაც პირდაპირ გეტყვით, რომ შეიძლება ბევრჯერ, ანუ
ერთს კი წარმოიდგენთ, რომ ის ამას წადრებდა, ის ამას გააკეთებდა. საკმაოდ გონიერია, საკმაოდ ბევრი ადამიანი ჭკუასაც ეკითხებოდეს ამ ადამიანს, ძალიან ცივი წარმოსადეგად იქცეოდეს და კონდეს რაღაც მომენტი, როდესაც ყველაფერი მის გადაწყვეტილებას პატივს სცემდნენ, საზოგადოებაში რაღაცა აზრს ეკითხებოდნენ, ანუ ადამიანს აქვს კომუნიკაცია საზოგადოებასთან, ადამიანს აქვს კომუნიკაცია რაღაც ისეთი ფართო მასებთან, ისე ვიტყოდი. და სამწუხაროდ აი ეს ადამიანი თითო როგორი მომენტი, აი ამოფარებული რაღაცა პატიოსნებას ამოფარებული თუ ანგელოს ამოფარებული ეშმაკი. არ ვიცი რატომღაც ესეთი განცდა მოდის, აი ადამიანს რო შეხედავ და ისეთი მიამიტია და ისეთი რაღაცა ვიცი სულიერად ისეთი რაღაცა, მაგრამ მის შიგნით რაღაცა ძალიან დიდი ცეცხლი ტრიალებს, აი ეს მომენტია. მეორე ვარიანტი სამწუხაროდ არის თქვენზე კონკრეტული მამაკაცისგან ნეგატიური ზემოქმედება. და მესამე ვარიანტი ვინც აირჩია, ერთი პატარა სპილუკა. მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტს გეტყვით, რომ არ არის. ძალიან კარგია, რომ არ არის. მესამე ვარიანტთან მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენ შეიძლება უკვე ერთის მხრივ მოდით ესე ვთქვათ, ნახეთ, ორ სიტუაციად დავყოფ მესამე ვარიანტს, არ არის არც ერთ სიტუაციაში. ერთის მხრივ უბრალოდ ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც თქვენ ჩაიტარეთ რაღაც წმენდები, ჩაიტარეთ რაღაცა რიტუალები, ან უბრალოდ თქვენ თვითონვე ხშირად რაღაც წმენდებს აკეთებთ, ხო, თქვათ მარილიანი წყლით ან რაღაცა უბრალოდ ენერგეტიკულ სანთლებს ანთებთ და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ აქ არის ის ადამიანები, რომლებიც მესამე ვარიანტი, რომელსაც მფარველობს სექსუალური ძალები, რა თქმა უნდა, ღვთისწყალობა. როდესაც ადამიანი ხშირად ეზიარება, ხშირად დადის ტაძარში, ანთებს სანთლებს, შეიძლება არც იაროს ისე ხშირად, მაგრამ მისი რწმენა იმდენად ძლიერია, რომ ტაძარით თავად მის სულში არის, ხვდებით? ანუ ხო არის ესეთი მდგომარეობა, ხო შეიძლება არ დადიოდეს ხშირად, მაგრამ თვითონ ადამიანს ქონდეს ესეთი სუფთა შინაგანი ენერგია, იმდენად გულწრფელი იყოს, იმდენად პატიოსანი იყოს, იმდენად სიკეთესი, იმდეს აკეთებდეს, რომ ტაძარი მასშივე არის, ხვდებით? აი ეს მდგომარეობა არის აქ. არა, მესამე ვარიანტს გეტყვით, რომ არა, თქვენ ნამდვილად გფარველობთ სამყარო, თქვენ ნამდვილად გფარველობთ ღვთისწყალობა და ზუსტად აი ის მდგომარეობა, როდესაც თქვენ აკეთებთ სიკეთეს, თქვენ აკეთებთ რაღაცა ესეთ თუნდაც ნახეთ მატერიალურად არ ეხმარებოდეთ, აი თუნდაც უბრალოდ მორალურად ეხმარებოდეთ, ხო რაღაცა რჩებით, რაღაცა მოსმენით ადამიანს ხანდახან არის, რომ არაფრის დახმარება არ გჭირდება გარდა იმისა, რომ უბრალოდ გულწრფელად მოგისმინოს ადამიანმა, თქვენ ამითი იცავთ საკუთარ თავს, ესე რომ ვთქვათ, საკუთარი დაცვა არის ეს და ანუ სამყარო ამითი ანუ თქვენ როგორც აკეთებთ და თქვენ როგორც ეხმარებით სხვებს, ზუსტად ისევე გეხმარებათ სამყარო და მაღალი ძალები თქვენს, ესე ვთქვათ, თქვენში არის ის ტაძარი, თქვენ გაქვთ ეს მომენტი და კიდევ ერთხელ გეუბნებით, აქ არიან ის ადამიანები, მესამე ვარიანტი, ვინც აირჩეთ, ადამიანები, რომლებიც ხშირად დადიხართ თუ არ დადიხართ, მოდით ესე დავყოთ, მაგრამ თქვენ
იმხელარწმენა გაგაჩნიათ ღმერთის და იმხელარწმენა გაქვთ უფალის, რომ ის გიცავთ, ის არის თქვენი ფარველი, ესე ვთქვათ, მის კალთის ქვეშ ხართ მოხვედრილები. აი ესეთი გამოვიდა სამი ვარიანტი. არის თუ არა ნეგატიური ზემოქმედება თქვენთან მიმართებაში. სამწუხაროდ მეორე ვარიანტი მძიმე შემთხვევა არის. პირველს ასე თუ ისე დამცავი გამოიყენეთ და მესამეს გილოცავთ. მშვენიერი ენერგიები გაქვთ. მედროებით გემშვიდობებით.